მოგესალმებით ახალ ამბებს 6 საათზე ნუცა კოპალიანი გაგაცნობთ. საქართველოს პრეზიდენტს პარლამენტში ელოდებიან კონკრეტული თარიღი, სავარაუდოდ პარლამენტის ბიუროს ხვალინდელ სხდომაზე გაირკვევა, თუმცა უკვე არსებობს შეთანხმება იმის თაობაზე, რომ პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ დაგეგმილი დებატები პოლიტიკური დებატების ფორმატით გაიმართება. კერძოდ გამოსვლებისთვის უმრავლესობასა და უმცირესობას ეძლევა თითოეულს 45 წუთი, ფრაქციასა და პარლამენტის თავმჯდომარეს 15 წუთი, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეს 10 წუთი, პარლამენტის წევრს კი, რომელიც არ არის გაერთიანებული არც ერთ ფრაქციაში 5 წუთი. რეგლამენტის მიხედვით პარლამენტი როგორც წესი საგაზაფხულო სესიის პლენარული სხდომების პირველ დღეს ისმენს საქართველოს პრეზიდენტის ყოველწლიურ მოხსენებას ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე. აჭარაში სოფელ ციხის ძირთან მდებარე პეტრას ციხე გასხვისებულია. ინფორმაცია ამის შესახებ გაზეთ ბათუმელებს ნაკრძალის დირექტორმა ირაკლი ჩავლელიშვილმა მიაწოდა. ინფორმაცია კი ჩავლელიშვილმა თანამშრომელი ბუღალტრისგან მოიპოვა. სწორედ ამ ინფორმაციის თანახმად პეტრას ციხის 3200 კვადრატული მეტრი ფართობი 59 წლიანი იჯარის ვადით პირდაპირ მიყიდვის წესით სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცა უკრაინის მოქალაქეს, რომლის სახელი და გვარი ჯერჯერობით უცნობია. ახალმა მფლობელმა 500,000 ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. გაზეთ ბათუმელების ინფორმაციით პეტრას ციხე გასხვისებულია აჭარის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ. ციხეს ისტორიული ძეგლის სტატუსი აქვს, 1999 წელს კი ჩამოყალიბდა პეტრას ციხის მუზეუმ-ნაკრძალი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა საკვირაო ქადაგებისას ისრაელში ვიზიტი შეაჯამა. როგორც პატრიარქმა ბრძანა, იმედი გაუჩნდა, რომ დაბრუნდება ძველი დრო, როცა ქართველები წმინდა მიწაზე მოღვაწეობდნენ. ილია მეორე სასულიერო პირებთან ერთად იერუსალიმში 16 თებერვალს გაემგზავრა, სადაც ისრაელის პრეზიდენტს, მთავარ რაბინებსა და იერუსალიმის პატრიარქ თეოფილე მესამე შეხვდა. ქართული დელეგაცია საქართველოში გუშინ დაბრუნდა და პატრიარქმა ამ ვიზიტს ქვეყნისთვის ისტორიული უწოდა. წმინდა მიწაზე ძალიან საშიშია ყოფნა. საშიში იმ მხრივ, რომ ადამიანი არ უნდა შეეჩვიოს წმინდა მიწას. ზოგიერთი ყოველ წელიწადს დადის. ეს მე მიმაჩნია, რომ არაა სწორი. შეჩვევა იცის და ავიწყდება ადამიანს, რომლის წმინდა და შევედით საფლავთან მაცხოვრის საფლავთან. ეს იყო მეოთხე ჩემი ჩასვლა და მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი წინა მისვლამ არ შეეძლებოდა ამას. უფალი ძალიან ახლოს იყო საქართველოსთან დღეს, აი ამ ბოლო დროს. და მე ვიგრძელი, რამდენად უღირსები ვართ ჩვენ, პირადად მე და მთელი საქართველო. და რამდენად დიდია მოწყალება უფლისა. ჯვრის მონასტრის შესახებ განცხადება გუშინ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გორშის სამხედრო აკადემიაში სტუმრობისას გააკეთა. ახლა უნდა დადგეს საკითხი, რომ ჯვრის მონასტერი დაუბრუნდეს საქართველოს, განაცხადა პრეზიდენტმა. მისი თქმით, საკითხზე სპეციალურად შექმნილი ჯგუფი მუშაობს ისრაელში. საქართველოს საელჩოს კი დავალებული აქვს მჭიდრო კონტაქტები ჰქონდეს ისრაელის მთავრობასთან. მან ასევე მადლობა გადაუხადა ისრაელის მთავრობას თანამშრომლობისთვის, მათ შორის ჯვრის მონასტერში დაცული ქართული სიწმინდეების გადარჩენის საკითხში. პრეზიდენტმა თურქეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართულ სიწმინდეებზეც ისაუბრა. მისი თქმით, მიმდინარეობს მოლაპარაკება თურქეთის მთავრობასთან, რათა ორმხრივი თანამშრომლობის ნიადაგზე მოხდეს ქართული ძეგლების გადარჩენა. რამოდენიმე ხნის წინ მე შექმნილი ჯგუფი, რომელიც მუშაობს ჯვრის მონასტრის დაბრუნებაზე, გამოსყიდვაზე ისრაელში და ამის შესახებ ჩვენ საელჩოს დავალებული აქვს, რომ ჭიდრო კონტაქტები გქონდეს ისრაელის მთავრობასთან. მადლობელი ვართ ისრაელის მთავრობის თანამშრომლობისთვის, მათ შორის ჯვრის მონასტერში დაცული ქართული სიწმინდეების გადარჩენის საკითხში. პირველივე ვიზიტიდან ისრაელში ეს საკითხი მე დავაყენე. ახლა უნდა დადგეს საკითხი იმისა, რომ ჯვრის მონასტერი დაუბრუნდეს საქართველოს და ქართულ ეკლესიას. იქ ისევ აღევლინოს ქართული ლოცვა და ისევ ის იყოს საქართველოს ეკლესიის
საქართველოს კულტურის შემადგენელი ნაწილი როგორც იყო საუკუნეების განმავლობაში. ჩვენი ძეგლები თურქეთში, ოშკი და სხვა ძეგლები. ეს არის უნიკალური მემკვიდრეობა ქართული კულტურის. ამ ძეგლებსაც დაემუქრა დანგრევა და განადგურება. ჩვენ გვაქვს მოლაპარაკება თურქეთის მთავრობასთან, რათა ორ ნიადაგზე მოხდეს ჩვენი ძეგლების გადარჩენა, ისე როგორც ეს არის ქართული ტრადიცია. იერუსალიმში ჯვრის მონასტერი საქართველოს სამეფო კარის მხარდაჭერითა და დახმარებით მე-11 საუკუნის 30-იან წლებში დაარსდა. მონასტერი პალესტინის ქართულ სავანეთა აღიარებული ცენტრი მალევე გახდა. 1071 წელს იერუსალიმის აღებისას კი თურქ-სელჩუკებმა მონასტერი დაარბიეს და ნაწილობრივ დაანგრიეს, თუმცა მე-12 საუკუნის დამდეგს მეფე დავით აღმაშენებლის მხარდაჭერით აღადგინეს, განაახლეს და მოხატეს. მე-17 საუკუნის დასასრულს კი ჯვრის მონასტერი სხვა ქართულ სავანებთან ერთად ბერძენთა ხელში გადავიდა და იერუსალიმის საპატრიარქოს დაექვემდებარა. დღეს შენდობის კვირაა. მართლმადიდებელი ეკლესია 64-დან ადამიანის განდევნას იხსენებს. სახარების მიხედვით 64-ის დატოვების მიზეზი სინანულის არ ქონა გახდა, ამიტომ ეს დღე საყოველთაო სინანულისკენ მოწოდება. რადგან მარხვის დარღვევით დაიკარგა 60-ე, მარხვის დაცვით კი იგი მოიპოვება. სწორედ ხვალ დიდი მარხვა იწყება, რომელიც აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს 15 აპრილს დასრულდება. ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში საფრთხო ლიტურგია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორე მაღავლინა. პატრიარქი მოგცემს მაგალითს, თუ როგორ უნდა ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, მივუტევოთ ერთმანეთს სოდები, არ გქონდეს ერთმანეთის მტრობა, ერთმანეთის შუღლი, ერთმანეთის ბოღმა და არ ვიყოთ ერთმანეთზე გაბოროტებულნი და ეს სინდის განწმენდილი შეუდგეთ დიდ მარხვის ღვაწლს. ამ დროს ტარდება ლოცვები სპეციალურად, შენდობის ლოცვები და უნდა შევუნდოთ ყველამ ერთმანეთს. მე მგონი საქართველოში ბევრი რამ გვაქვს შესანდობი, შეგვინდობს ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი. ნომერ მე-17 საპყრობილეში 7-მა პატიმარმა ერთდღიანი შიმშილობა დაიწყო. ინფორმაცია სამოქალაქო ფრონტის წარმომადგენლები და დაკავებულთა ოჯახის წევრები ავრცელებენ. შიმშილობის აქცია საქართველოს პრეზიდენტის მიერ 2006 წლის 14 თებერვალს პარლამენტის ტრიბუნიდან ეგრეთ წოდებული ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადების წინააღმდეგ არის მიმართული. უხალ 12 საათზე რუსთავის მეორე საპყრობილეში 7-მა პოლიტპატიმარმა დაიწყო შიმშილობა. ეს დღე სწორედ იმიტომ აიღეს, რომ სწორედ ამ დღეს 2005 წელს მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს პარლამენტში გამოსვლის დროს გამოაცხადა ნულოვანი ტოლერანტობა, რასაც შემდეგ მოყვა სიცოცხლის უფლების ხელყოფა ქუჩებში, ახალგაზრდა ბიჭების დახვრეტა, პოლიტპატიმრების არსებობა საქართველოში. მათი პროტესტის ერთადერთი საშუალება ვინაიდან არის შიმშილობა, ვინაიდან ისინი არიან ციხეში მოთავსებულები, თავისუფლება აქვს წარქმეული და ისინი გეგმავენ გეგმიურ, ასე ვთქვათ, კამპანიას მიმართულს წერტილოვანი დარტყმის სახით, რომელიც საბოლოო ჯამში აისახება ჯერჯერობით მათი მხრიდან შიმშილობაზე. ჩვენ რა თქმა უნდა მათ მიმართ ვიქნებით სოლიდარულები, ყველა ასე ვთქვათ, მათ მიერ გადადგმულ ნაბიჯის დემონსტრებას მოვახდენთ საზოგადოებაზე, რაც შეეხება გარე პროცესს, თქვენ ნახავთ ჩვენ თუ როგორ ასე ვთქვათ ტანდემში თუ შეწყობილად ვიმოქმედებთ ერთმანეთთან. გადაარჩინე გუდიაშვილი ამ ლოზუნგით გუდიაშვილის მოედანზე დღეს მორიგი აქცია გაიმართა. აქციის ფარგლებში მოეწყო გამოფენა გაყიდვა, საიდანაც შემოსული თანხა გლდანის ბავშვთა სახლს გადაეცემა. როგორც აქციის ორგანიზატორმა თბილისის სამთრის ხელმძღვანელმა ალეკო ელისაშვილმა განაცხადა, ისინი დედაქალაქის მერიისგან მოედნის რეკონსტრუქციის პროექტის წარმოდგენას კვლავ უშედეგოდ ითხოვენ. მერიისგან არის რაღაც პასუხები, თავად უგულავამ ორჯერ გააკეთა განმარტებები, მერიის ვებგვერდზე და ორჯერ შეიცვალა განცხადება, მაგრამ ამ განმარტებების და განცხადებების შემდეგ უფრო გაგვიმძართა პროტესტის გზნობა. იმიტომ რომ ვერ მივიღეთ გადაჭრით პასუხი. ჩვენ ვითხოვთ, რომ გვაჩვენონ დოკუმენტაცია და დოკუმენტურად დაგვისაბუთონ, აგვიხსნან რა ელის გუდიაშვილის მოედანს. დოკუმენტურად, ზეპირი განცხადებებით და განმარტებებით კი არა, დოკუმენტურად. ამას გაურბის თბილისის მერია. რა გახდა მესამე თვეა ვითხოვთ საჯარო შეხვედრას გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან თბილისის მერიის, რომლებიც აგვიხსნიან, რომ აი ეს ელის. ჩვენ გვაქვს ეჭვი, რომ ეხა იფიქრეს, რომ წაუყრუებენ, ესენი დაიღლებიან, აქ შეწყდება საპროტესტო აქცია და დაქოქავენ ბულდოზერებს, რასაც აპირებენ სინამდვილეში და თავს იკატუნებენ თითქოს რაღაც აპირებენ. მოვედი რომ იმიტომ რომ სკვერი დავიცვა, იმიტომ სკვერია ყველაზე ბუნებისთვის და რაღაცა.
მეგობრებო, ამ სახლების, აი ეს სახლები გაახლდეს ირგვლივ. შიგნით გაკეთეს კომერციაც, რა ვთქვათ, რაღაცა და ეს ბაღიც რაღაცა აი ბავშვებისთვისაც ხალხი მიცხოვრობს იმათვისაც კაია და ჰაერისთვისაც, იმიტომ რომ სკვერი დასასვენებლადაც კაია, ბავშვს გამოიყვან გაასეინებ. მეტეხის ქუჩის მე-14 ნომრის მაცხოვრებლები კი დახმარებას ითხოვენ, სახლი რამდენიმე წელია ავარიულ მდგომარეობაშია. 34 ოჯახის წარმომადგენელმა არაერთხელ მიმართეს პრეზიდენტის ადმინისტრაციას და თბილისის მერიას, თუმცა მათგან კონკრეტული პასუხი არ მიუღიათ, თუ რამდენი ხნით უნდა გავიდნენ ქირით. მერიაში კი აცხადებენ, რომ ამისთვის თითოეულ ოჯახზე 200 ლარია გამოყოფილი. სახლი აღდგენას და გამაგრებას არ ექვემდებარება. ძველი თბილისის გამგებელი დავით ავალიანი განმარტავს, რომ ამ ეტაპზე თბილისში სხვა სამუშაოები მიმდინარეობს, მეტეხის ქუჩის რეაბილიტაცია კი ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ დაიწყება. გაუსაძლისი პირობებია. 21 საუკუნეში ნამდვილად არ უნდა იყოს ეს პირობები. ელემენტარულად არა გვაქვს საპირფარეშო რომ 3 სართულს და დავდივართ მეზობლებში სხვადასხვა ადგილას. გამე რომ წვები ვიღვიძებ მეთქი ცოცხალი ვარ თუ მკვდარი. ძალიანად ვთხოვ ჩვენს ხელისუფლება არის, ვინ არის, არ მაინტერესებს, ვინ ჩვენ მხარში დაგვიდგება და გადაგვარჩენს სიკვდილს, იმით მხარესა ვარ, იმიტომ რომ ხელისუფლება ჩვენზე არ ფიქრობს. გიგი უგულავას მივმართავ და მოვითხოვე მისგან, როგორც არჩეული მერისგან, დაკავდეს ამ პრობლემის მოგვარებით. ამისთვის ბიუჯეტში არის ფიქსირებული 100 მილიონ ლარზე მეტი, ანუ ფინანსური თვალსაზრისით ყველაფერი არის რიგზე, შესაძლებელია პრობლემის მოგვარება, საჭიროა პოლიტიკური ნება, რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ წლების განმავლობაში. გამგეობა მათ სავაზობს სანაცვლო ბინის დასაქირავებელ თანხას ან ძველი თბილისის ახალსიხეთის პროექტში მონაწილეობას. ხოლო რაც შეეხება რეაბილიტაციას, სამწუხაროდ ეგ სახლი იმდენად ავარიულია, რომ რეაბილიტაცია ნაკლებად შესაძლებელი იქნება, სავარაუდოდ უფრო უნდა დაიშალოს და მთლიანად თავიდან აღდგეს. მოგეხსენებათ ქალაქში რომ გაიაროთ ნახავთ, რომ მიმდინარეობს რეაბილიტაცია რამოდენიმე უბნის თბილისში, როგორც კი ეს ყველაფერი დასრულდება, ანალოგიურად გადაინაცვლებს ფონდი, ამჟამად ფონდი აწარმოებს ამ სამუშაოებს, გადაინაცვლებს იმ უბანში, სადაც ეს სახლი მდებარეობს. პარკეთილის მეორე მიკრორაიონში ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში გაზის გაჟონვის შედეგად 2 ადამიანი მოიწამლა. სასწრაფო დახმარება ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა თავად გამოიძახა, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, მეორე კი ინტოქსიკაციით არამიანცის კლინიკაში რჩება. CO2 მოწამვლის ეს პირველი შემთხვევა არ არის. ახლობელი მოვიდა და ვეძახი რომ მე მზად ვარ, მოდი ჩამაცვი, ყველაფერი გამოღებულია. ეს ქალბატონი ვერ დგება, მე ვდგები, ჩემი სიარულით, როგორც არის კედელს ხელს ვკიდებ, ვიშველებ უბრალოდ. ხედავ ეს ქალი რაღაც არ მომეწონა, იმახმარო არ გამწო, ის ციბრუტივით ტრიალა ქალი. დავჯექი და დავიწყე სასწრაფოში რეკვა. და მეც დამიწყო თავის კეფის ადგილზე ტკივილი დამიწყო რაღაცა და უკვე ნერვიულობა და ნერვიულობის დროს აი აგიკანკალდება და ყველაფერი ხო ესეა რა. თან არ ვიცი რა ვქნა, კიდე მე ვრეკავ მეორე ახლობელთან ვისაც აქვს. მეორე გასაღები და ახლოს ცხოვრობს და მეტი არ ვიცი უკვე სასწრაფო მოვიდა კარებს ანგრევს და მე ვერ ვდგები. 18 თებერვალს ახალსამშობიარო ცენტრში გარდაცვლილი ნინო მარტოიანის ოჯახის წევრები დარწმუნდნენ, რომ ახალშობილი არ შეუცვლიათ, უკვე ცნობილია დნმ-ის ანალიზის პასუხები, რომლის ჩატარებაც თავად გარდაცვლილი პაციენტის ახლობლებმა მოითხოვეს. ნინო მარტოიანი ახალსამშობიარო ცენტრში 18 თებერვალს ძლიერი სისხლდენის შედეგად გარდაიცვალა. ახლობლები ექიმს ადანაშაულებენ, სამშობიარო სახლს კი უკვე შეუწყდა ლიცენზია. ვეტერანებს უფასო სამედიცინო გამოკვლევები უტარდებათ. გამოკვლევებს სამედიცინო ფონდ ჰიპოკრატეს ექიმები ატარებენ. აქცია ყოველთვიურად იმართება და მას არასამთავრობო ორგანიზაციები ახორციელებენ. აქციის ფარგლებში ვეტერანებს მედიკამენტების გადაეცემათ. ეს აქცია არის გაკეთებული საქველმოქმედო ეგიდით. ატარებს ერთ-ერთი პოლიკლინიკის, ეგრეთ წოდებული ბერძნული პოლიკლინიკის ექიმები, შემადგენლობა, რომლებსაც შეუძლიათ გადმოიტანონ აპარატურა და აქვე ადგილზე ჩაატარონ უფასო გამოკვლევა თავის უფასო წამლებით. ჩატარდა მეორე აქცია და მიიღებს ეს სისტემატურ ხასიათს. ჩატარდა სიმართლეწმენისა და ომის ვეტერანთა ოჯახის წევრთა დახმარების არასამთავრობო ორგანიზაციის თანადგომით და ჩაუტარდა დახმარება ომის ვეტერანებს.
ქართულ დიპლომატსა და პოლიტიკოს ლევან მიქელაძეს დღეს 55 წელი შეუსრულდებოდა. მისი მეგობრები და ოჯახის წევრები მის საფლავზე შეიკრიბნენ. ლევან მიქელაძე 1992-95 წლებში საქართველოს რესპუბლიკის მეთაურის ედუარდ შევარდნაძის სახელმწიფო მრჩეველი იყო. 2002-2006 წლებში იყო საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადასა და მექსიკაში. 2006 წლიდან კი შვეიცარიის კონფედერაციაში. დიპლომატიური სამსახურის დატოვების შემდეგ კი თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი დამფუძნებელი და წევრი გახდა. ლევან მიქელაძე 2009 წლის 26 აპრილს გულის შეტევით გარდაიცვალა. გარდაცვალების და დაბადების დღეზე აქ ვიკრიბებით მეგობრები, ხალხის ციცლოვნა და ახლობელი იყო მისი. თვითონ ლევანი მოგეხსენებათ, რომ გარდა სახელმწიფო მოღვაწეობისა, საზოგადო მოღვაწე იყო ძალიან დიდი, რომელიც ძალიან მალე დააკვდა ჩვენს ქვეყანას. სტუდენტობის წლებიდან ერთად მოვდიოდით და იქიდან ჩაეყარა საფუძველი ჩვენს მეგობრობას. ეს ძველი დრო იყო, მოგეხსენებათ, საბჭოთა პერიოდი, მისთვის დამახასიათებელი ყველა ცნობილი ატრიბუტით და შემდგომ ჩვენი ურთიერთობა გაგრძელდა ჩვენ ახალ ვითარებაში, როდესაც საქართველოს მოიპოვა დამოუკიდებლობა და ჩვენი მეგობრობა გადაიზარდა ერთგვარ პროფესიულ თანამშრომლობაში. გულაჩაურისა და იოსებიძის ქუჩების კვეთაზე მომხდარი დაზიანების გამო მიმდებარე ქუჩებს წყალმომარაგება შეწყვეტილი აქვს, როგორც ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განაცხადეს. დაზიანებული მილის აღდგენითი სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს, თუმცა შეკეთება შედარებით დიდ დროს მოითხოვს. აქედან გამომდინარე, აღნიშნული ქუჩების მოსახლეობას წყლის მიწოდება სავარაუდოდ დღეს 22 საათიდან აღუდგება. სამოდელო სააგენტო Best Models-მა გორშის სილამაზის კონკურსი მის შიდა ქართლი 2012 ჩაატარა. ჟიურის გადაწყვეტილებით მის შიდა ქართლის ტიტულის მფლობელი თიკო გელაშვილი გახდა. ჟიურის თავმჯდომარე ლალი მოროშკინა იყო. კონკურს სკანდალის გარეშე არ ჩაულია მთია კეჩხუაშვილი, რომელიც იმიდ ცენტრის წარმომადგენელია და 2004-2008 წლებში მის შიდა ქართლის კონკურსს კურირებდა, აღნიშნავს, რომ სააგენტო Best Models კონკურსის ჩატარებისთვის ლიცენზია არ ჰქონდა. კეჩხუაშვილი ასევე კონკურსის ორგანიზატორებს მოტყუებაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ ერთ-ერთი მონაწილე ბავშვიანი ბრალდებებს უარყოფენ, თავად კონკურსის ორგანიზატორები. არ მოველოდი რომ გავიმარჯვებდი, მაგრამ ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი სიხარული. მოველოდი რომ როდის გამომაცხადებენ რომელიმე ნომინაციაში, მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი სიხარული ჩემს ცხოვრებაში. მის შიდა ქართლი კონკურსი ეკუთვნის მის საქართველოს, რომელიც თავის მხრივ არის იმით ცენტრის ლიცენზიის ქვეშ. და კიდევ ერთი პატარა ფაქტი, რამდენადაც მე ვიცი, თვითონ მის შიდა ქართლი გამორიცხავს ბავშვიანი გოგონას მონაწილეობას. და აქ მე-16 ნომერი იყო ბავშვიანი გოგონა. გვაქვს ოფიციალური კანონიერი სააგენტო, ჩვენ სააგენტოს აქვს უფლება ჩაატაროს კონკურსი და მიანიჭოს შემდეგი ნომინაციები. მის შიდა ქართლი იქნება, მის მოდელი იქნება თუ მის ექსტრავაგანტულობა იქნება, ეს არ არის არავის საქმე. თუმცა ძალიან კარგი პიარია პირიქით, როდესაც ასეთი ქალბატონები მოდიან და ესეთ სკანდალებს აწყობენ თავიანთ ენაზე. მშვენიერი გოგონები იყვნენ, გასაგებია რომ რეგიონში უფრო ჭირს, რომ ბევრი ლამაზი გოგო გამოვიდეს სცენაზე, ჯერ კიდევ არის ოჯახებში აი ამის აკრძალვები.